ძალიან მაგარი შეგრძნება, რომ საღამოში მონაწილეობენ ორხან პამუკი და ანა კორძაია სამადაშვილი, მაგრამ ამბით ახტაცებული, ეს სრულიად. ფესტივალის იმას რო ჩამოწერ. ველოდებით თქვენს ნობელის პრემიას და ამ მოლოდინს. მინდა რომ მოგესალმოთ კამპუსის და უნივერსიტეტის კედლებში. მე მეგობრობდით, ესე იგი, არ ვიცოდი რა რა წერდა. დიდი ესე იგი, მე თარ გამოვირჩევი, რა ქვია, ქართული ლიტერატურის ფობით. არა, ახალი ტენდენციების მიმდევრობა, რაღაც კრებული იყო, მე მგონი. და ამისთან კითხვა, აბა, რა შვებია თანამედროვე ქართველი, ესე იგი, პროზაიკოსები. Ну, შეხვდა ჩემთვის ერთ-ერთი უცნობი ავტორი, სახელად სოფიო გვარად პირველიზე, ხო? ეგრე ჩემი შედევრი ეგ იყო, მეტი შედევრი არ მიგდი. რაღაცა ძალიან შობლიურია და ნაცნობია და ეგ უცე დავიღე ტელეფონით ქუჩაში შევხვდოთ რომ შენ დაწერილი ხო არ არის ესე. დავარდი ასე თქვა, ქართულად რო. თქვა და აი ამით დამთავრდა ესე იგი ჩემი ლიტერატურა ცოდნეობა დაიწყო და დამთავრდა. ამიტომ მეც არ გავარდა სოფიო კირველიძის კარიერა. ჩემს და სოფიოსის. ხო. ამი დავიწყებ და დავასრულებ, მეურათი პროზა. საინტერესო მოსაუბრეს და სპიკერს და ჩემს მეგობარს ამას დავუთმობ ესე იგი ტრიბუნას, მეტი თავს არ შეგაცეთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზაურეთ. და დაგრატეში ჩაგაგრძნობება. Ну, расиза. ძალიან სასაცილოა, იცით, იმიტომ რომ ამით კითხვა შემეძლია, მაგრამ ამოხედვა არ შემეძლია. და სანამ ვინმე სამხედრო ხოლმე თვალებს ხუჭობენ. ისე კი მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ იმისათვის, რომ ნება დამთეთ დღეს ამ კედლებში რამე მეთქვა. ო, სიმართლე გითხრა, თქვენი უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთადერთხელ ქონდა შეხება გასულ წელს, ეს იყო ბაზალეთის ტბაზე და ვიყავით ვენ იყავით მაშინ შტაბეჭდილების ქვეშ ვარ დღესაც მინდა მოგახსენოთ და ვაბაზრებ და ვაბაზრებ როგორი გადასარევები იყავით და არ ვიცი უზომოდ მადლობელი ვარ და ეხლა გზაში როდესაც მოვდიოდით იმდენი ვიწრიპინე თემაზე ბაზალეთი რომ დიდი იმედი მაქვს რომ მომავალ წელს კიდე ივაშკაცებს უკეთეს იქნება რომ ამ მიკროფონში ან იმ მიკროფონში როგორც ой რა აქვს კარგი დავჭდები მაშინ კამერაც არის ხო საშინელი ეს უბრალოდ საათისთვის მაქვს არ გეკონოთ რა რამდენი წუთი მაქვს 20? ერთი სათხოვარი მექნება, ოღონდ მართლა ამჯერად ხო იმაზე არ არის ლაპარაკი, რომ ქულას დაგვიწერს ანა თუ არ დაგვიწერს. როგორც კი აღმოაჩენთ, რომ რამე კითხვა დაგებადათ, რაღაც კომენტარის გაკეთება გინდათ, თლაც რა წინადადებაში არავინ გამაწყვეტინებთ, ვიცი, მაგრამ თქვენ განკარგულებაში ვარ და გარდა ამისა, თუ კი ოდეს მე რაღაცა წამს, რომელიმე აღმოაჩენთ, რომ აღარ შეგიძლიათ, შეგიძლიათ მანიშნოთ, რომ საქმე ისაა, რომ როდესაც აი დედა. როდესაც მითხრეს რომ უნდა წამეკითხა ლექცია და ვფიქრდი თემაზე რა თემაზე შეიძლება და ლექციის წაკითხვა და კოლეგამ შემომთავაზა ის რაც დანამდვილებით ვიცოდი რომ მაინც ეს უბედურება დამაცხრებოდა თავს. ეს იყო თემა ეპატაჟი ლიტერატურაში. საქმე ის გახლავთ რაზედაც ბატონმაც დაიწყო ლაპარაკი უკაცრავად ბატონმა ვახტანგლეჟავამ. რომ ოდესღაც რატომღაც გადაწყდა რომ მე ეპატაჟით ვცდილობდი ფონს გასვლას რა სასაცილოა საკუთარი თავით რო იწყებ მოყოლას მაგრამ მაინც და იმის მე ერთხელ და სამუდამოდ მომეკერა ეს იარლიყი რომ კორძაია სამადაშვილი ეპატაჟი იმისათვის რომ გამერკვია ბოლოს და ბოლოს რა უნდა და ჩემგან თითქოს სიტყვა ეპატაჟის მნიშვნელობა ყოველმა ჩვენგან მაიცის გადავწყვეტე მე მემართა ჩემი საყვარელი წიგნებისთვის მე ვგიჟდები ლექსიკონებს
და მექნებოდა ასეთი შემოთავაზება კორძაია სამადაშვილის შვიდი შეგონებიდან ერთ-ერთი. ლექსიკონები არის გადასარევი რამ ჩემოძვირფასებოდა მიმართეთ და მიმართეთ პრიმიტიული მიზეზის გამო, როგორც კი ვიღაცა იტყვით, რომ რაღაცაში შეცდით, შეგიძლიათ ამოიღოთ ლექსიკონი და ჩააჩეჩოთ ცხვირში. Და თუ კი ეს იქნება მაგალითად განმარტებითი ლექსიკონი წავიდნენ და ელაპარაკონ არნოლდ ჩიკობავას, თუ კი იქნება და ასე შემდეგ. ანუ ლექსიკონის ავტორთან შედავებას ძალიან იშვიათად თუ ბედავს ვინმე. ასევე გადავწყვეტე გამეგო ლექსიკონის მეშვეობით, რას ნიშნავს ეპატაჟი, რაში მდებენ ბოლოს და ბოლოს ბრალს. ჩემ და სამწუხაროდ მე არ ვიცი ფრანგული ენა და ამიტომ ის, რასაც გიყვებით, ვიცი ზედაპირულად, ანუ ამოკითხულიდან, რომ თურმე ეპატაჟი არის ფრანგული არგოდან, ანუ ეგრეთ წოდებული ქურთული სამყაროს სპეციალური ენიდან მომავალი სიტყვა და სინამდვილეში ნიშნავს ფეხის დადებას. პადნოშკას, მდაბიურად რო ვთქვათ. Упро ღრმად რო ჩავძვრეთ თურმე სიტყვის მნიშვნელობაში, ეს არის რაღაცა, რითაც გინდა რომ შენს გარშემო ყოფილი ადამიანები შეაქრთო, მდგომარეობიდან გამოეყვანო და რაღაცნაირად ეპატაჟ ასევე მაპატიეს კლავ ჩემი ფრანგულის არცოდნად ნიშნავს ფეხიანი ჭიქისთვის ფეხის მოტეხვას. ალბათ შემზარავე ხო სუფრას და ვიღაცა უცებრო გადატეხოს, ალბათ გული გისკდებათ. არ ვიცი რა ლოგიკაა, მაგრამ ისე თუ ასე აღმოჩნდა რომ არის არა უბრალოდ გამოწვევა თუ საზოგადოებისათვის სილის გარტყმა თუ რაღაცა მსგავსი, არამედ უბრალოდ პრიმიტიულად პატარა ფეხის დადება, გაღიზიანებასავით. როდესაც ეს განმარტება ამოვიკითხე, კიდე ერთხელ მივხვდი, რომ არაფერი მსგავსი ჩემს სიცოცხლეში არ მიქნია და თავში აზრადაც არ მომსვლი. Убралт, модит асети рама окнат, ту ки იქნება пасухи аудиторииდან беднийერი ვიქნები, თუ არა და მონოლოგის რეჟიმში გავაგრძელებ მოყოლას. როდესაც ამბობენ ხოლმე რომ ამა თუ იმ ავტორის ნაწარმოებები არის ძალიან გამომწვევი, განსაკუთრებით ქართულ რეალობაში, აღმოაჩინე რომ ორადორი პუნქტია, რის გამოც შეიძლება ქართველი მკითხველი გამოიყვანო მწყობრიდან. ოღონდ გაღიზიანდეს ან აღფრთოვანდეს, ყოველ შემთხვევაში რაღაცაზე ილაპარაკოს, არ ვიცი დაკვირვები ხართ თუ არა. გაქვთ იდეა ამასთან დაკავშირებით? ერთი არის ყოველგვარი გისმენთ? კი. ეს არის ორი თემა, რომელზედაც ქართველი მკითხველი დგება ჭკუიდან. საინტერესო არის ის, რომ ეს ალბათ არის კულტურული თავისებურებები, იმიტომ რომ მაგალითად სხვა ქვეყნების მკითხველები სხვა რამეზე შეიძლება გადადგნენ ჭკუიდან. ჩემთვის სრულიად მოულოდნელი იყო აღმოჩენა, როდესაც ორი წლის წინა ჩემ მეგობრის შვილმა, რომელიც სწავლობდა შეერთებულ შტატებში, სრული სერიოზულობით გვიამბო, რომ გადაწყვეტილია ჰეკლბერი ფინის თავგადასავლის ახალი ვერსიის გაკეთება, ანუ კორექტურის შეტანა მარკ ტვენის შემოქმედებაში. შეგიძლიათ ვინმე წარმოიდგინოთ, რა შეიძლება მიზეზი ყოფილიყო და რაზე შეიძლება? კი. დიახ, აფროამერიკელი და ეს თურმე უნდა მოჩვენებოდა მარკ ტვენს უხსოვარ დროში, როდესაც აფროამერიკელი ვინმეს რო ეთქვა, შემოხედავდნენ როგორც შლექს, იმიტომ რომ მიწას არ ქონდა და ამ დროს მაგალითად ქართულ რეალობაში სიტყვა ზანგი მე არანაირად არ მაღიზიანებს პრიმიტიული მიზეზის გამო. ამ სიტყვას ქართულ ენაში არასოდეს არ ქონია ვინმესთვის დამამცირებელი მნიშვნელობა. ზოგი შავკანიანია, ზოგი თეთრკანიანია, ზოგი ქერაა, ზოგი შავთმიანია, ანუ ასე ვთქვათ, ქართული ენის მატარებლისათვის ეს არანაირ ზანგი არა. წესით. Убралот, აქ ძალიან საინტერესო რამ გამოვიდა, იცით, იმდენად უცებ გავხდით დაახლოებით 10 წლის განმავლობაში, იმდენად კორექტულები გავხდით, რომ უკვე ცოტათი კასტრირებულ ხასიათს ატარებს ტექსტები. ძალიან საინტერესო ამოცანის წინაშე აღმოჩნდით, მოდით ჯერ სერიოზულს ვიტყვი, ასე ვთქვათ, რამდენიმე თვის წინაშე შეესთავაზეს ქართველი მწერლების ჯგუფს, მათ შორის თქვენთვის კარგად ნაცნობ ლაშა ბუღაძესაც, რომ დაგვეწერა ტექსტები კრებულისთვის. ეს კრებული უნდა ყოფილიყო მიძღვნილი იმ ადამიანებისადმი, ვისაც აქვთ პრობლემები, რომლებიც არ აქვს ყველას. კერძოდ, ეს იყო ცე ჰეპატიტი, ეს იყო შიცი, ამავე ქვაბში მოეხარშა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანები, ეს იყვნენ კიბოთი დაავადებულები ავადმყოფობის ბოლო სტადიაზე, იყო ალცჰაიმერი. ანუ სრულით აიგული იყო ყველა შემზარავი მოვლენისა, რომელსაც შეიძლება ადამიანის სიცოცხლის განმავლობაში გადააწყდეთ და რომელიც პრინციპში მასზე არ არის დამოკიდებული. აი ასე მოხდა, არავის არ აურჩევია ამ ცხოვრებაში ცე ჰეპატიტი და არავის არ აურჩევია ცხოვრებაში ალცჰაიმერი, ხო ყველამ ვიცით. და უნდა დაეწერათ ამ თემისადმი მიძღვნილი მოთხრობები და აი აქ უცებ აღმოჩნდა ყველა დიდი და საშინელი ამოცანის წინაშე. როგორც კი ლიტერატურა იძენს კორექტულ ხასიათს, ლიტერატურას ძნელად თუ უწოდებთ მაშინ ლიტერატურას. როდესაც მწერალი იწყებს ფიქრს იმაზე, თუ რას იფიქრებს მის ნაწერზე ჯანგიშერა, ბუბულიკა,
და პუბლიკას მამა რო წაიკითხავს, იგივე რეაქცია ექნება თუ არა და როდესაც ამას წაიკითხავენ დასავლეთ საქართველოში ხوارეწინებათ რომ ეგრელებზე rato დაწერა ასე და გვარის მიცემასთან დაკავშირებით ლაშამ გურშინ სახელებზე ილაპარაკა როგორც მითხრეს გზაში ხომ მე გავგიჟდი იმ ესეზე ბუღაძის ესეზე სადაც ისწერს ქართული მწერლის პრობლემა სახელის არჩევასთან დაკავშირებით ლაშა სახელებზე ლაპარაკობდა მე კი შემიძლია გითხრათ რომ გვარის მიცემა ამა თუ იმ გმირისათვის არის დიდ პრობლემებთან დაკავშირებული იმიტომ რომ ამ გვარის რომელიმე წარმომადგენელი მაინც სრული სერიოზულობით წამოგივარდებათ და გეტყვით რომ მისი გვარის წარმომადგენელი ქალი შეუძლებელია ყოფილიყო ფეხსუბუქი სიტყვაზე ამბობ ისევ და ისევ როდესაც ვიწყებთ კორექტულობაზე ლაპარაკს ლიტერატურული ნაწარმოების წერისას ძალიან დიდ უბედურებას ვაწყდებით იმიტომ რომ საერთოდ რაზე ვლაპარაკობთ ჩემო ძვირფასებო ხომ ვერ ვაყალიბებ ზღარი გავლებული არის ძალიან ძნელად როდესაც საქმე ეხება ლიტერატურას ლიტერატურული ნაწარმოები რომელსაც არ აქვს საკუთარ თავში არანაირი გამოწვევა ანუ არაფერს არ ატარებს მოდით დავარქვათ ძალიან პრიმიტიული რამ არ ვარგა რაღაცით სადღაც უნდა გამოგედოს რაღაცით უნდა მოხდეს გულზე წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ამბავი არ გამოდის და შეგნებულად გაკეთება იმისა რომ მოდი ძალიან თბილი და ალერსიანი ვიქნები და ვაი და ვინმეს ეწყინოს არ გამოდის, რის თქმა მინდა. ნახეთ, როგორი საინტერესო რამ ხდება. მოდით მე-20 საუკუნის აქეთ მხარეს ლიტერატურას რო შევხედოთ, ალბათ შეამჩნევდით, რომ ნობელის პრემია ლიტერატურის დარგში ბოლო დროს ძალიან ბევრმა ქალმა მიიღო. მიჯრით უცებ, აიწყვეტეს ქალბატონებმა. მე მინდა მოგახსენოთ, რომ მათ შორის არის მაგალითად ჰარპერლი, რომელიც მე მიმაჩნია მე-20 საუკუნის თუ ჩამომათვლევინებენ ჰიპნოსში შეყვანდა სამ უდიდეს მწერალს, ნებისმიერ შემთხვევაში ერთ-ერთ ჰარპერლის ვიტყვი, ნუ უკლავ ჯაფარაზე ვგიჟდები, სიმართლე რომ გითხრათ და ვერავინ დამაჯერებს, რომ არსებობს ნება ქალის ლიტერატურა და მამაკაცის ლიტერატურა, თუ ლაპარაკია დიდ ლიტერატურაზე, დიდი ლიტერატურა დიდმა ლიტერატურმა უნდა დაწეროს დიდმა მწერალმა, როგორიც იყო ჰარპერლი მაგალითად. ბოლოს ნობელის პრემია ჩემი გულის გასახარად აიღო ალბათ იცით ქალბატონმა ალისმან რომ რომელიც არის ამჯერად 82 წლისა რომელიც გამოიყურება შეუდარებლად უკეთ ვიდრე ჩემი სტუდენტების 90% რომელსაც აქ პატარა გოგოს თვალები და მისი მოთხრობები რო წაიკითხოთ ეს არის ვინმე წაიკითხეთ უკვე ვიცი რომ თქვენთან უნივერსიტეტში უცხოენის ცოდნა ასე ვთქვათ ერთ-ერთი აუცილებელი ამბავი წარმოუდგენელი მოთხრობები აქვს. იცით როგორი მოთხრობები? აი დიდი მზემოდის მოთხრობები და რაღაცა საოცრებად რეალებს, მაგრამ არ არის არცერთი მოთხრობა, რომელშიც გალბატონი მუნდრო ცოტათი იპრანჭება. აი ოდნავეთ კინა თავი კი მოაჭრა, მაგრამ ანესთეზია გაუკეთა და ფეხი კი მოტეხა, მაგრამ უხდება იმას. აი როგორ გითხრათ, აი ეს ზვარი არ არის გავლებული. მანამდე, მოდით გადავწდები ერთის გამოკლებით ელფრიდე იელინექს, რომლის შესახებაც დამსწრე საზოგადოება ალბათ ბევრი რამ იცის და თუ არ იცის, გავახსენებ ერთ ფილმს, რომელმაც თავის დროზე საქართველოში ასევე დიდი აღშფოთების ტალღა გამოიწვია, ეს გახსოვთ პიანისტი ქალი. გახსოვთ ასეთი წიგნი. ფილმში თამაშობდნენ ანი ჟერარდო და იზაბელ იუპერი და ყველა ამბობდა რომ ფილმი შესანიშნავია, მაგრამ მე წიგნი იმდანაც მომწონდა რომ ჩავთვალე რომ ფილმი იყო ხალტურა, ნუ ეს თვისობრივად სხვა ამბავი. გალბატონი ელფრიდე იელინეკი, როდესაც დააჯილდოეს ნობელის პრემიით, ეს იყო აღშფოთების დიდი საგანი, არა მარტო მზიურ საქართველოში, სადაც მანამდე რა მოხდა გიამბობთ შემდგომში, არამედ დასავლეთში. თქვა თქვენს რომ ეს არის ქალი, რომელიც საკუთარ ბუდეში სკინტავს. რბილად რო ვთქვათ. ეს არის ქალი, რომლის მემარცხენე რადიკალური შემართება და ფემინისტური იდეები უკვე ყოველგვარ ზღვარს გასცილდა. ეს არის ქალი, რომელმაც მოახერხა სახელის გაკეთება იმით, რომ ძალიან სასაცილოა იმდენად გავს ქართულენოვანთა ტექსტს ამასთან მიმართებაში, რომ ჩაიხითხითებთ კიდეს. რომელმაც ავსტრიის ყველა ფასეულობას გადაუარა. ხო გვაქვს ასეთი გადასარევი სიტყვა შეთანხმება, რომელიც არაფერს ნიშნავს. ქართული ფასეულობები გახსოვთ ასეთი სიტყვა შეთანხმება. შეგიძლიათ ვინმე მითხრათ ფასეულობა, რომელიც არის ქართული და მეტი არავის. თუ ეს არის ჩვენი ფასეულობა, მე მგონი დროა გადავიდეთ გვარები გამოიცვალოთ. ფასეულობა, აი რაღაცა ისეთ ხელს მიდის ჩასაჭით. ბატონო ზოგადად საკაცო ყველა ადამიანს დედამიწაზე, ყველა ეროვნების ადამიანს უყვარს დედამისი. თუ ფსიქიკურად ნორმალური ან თვითონ ან დედა, ხო? ანუ დედაშვილობა ფაქტია რომ მეგობრობა, კარგით რა. სიყვარული, რა ვიცი, საყვარელი ადამიანის სიყვარული, რატო ამ მხოლოდ ქართული კაცმა არის ის? ოჯახური ტრადიციები, რატო ამ მარტო ქართული რო კითხოთ პატიოსან ფრანკს, საიდან მოვიდა და უთხრათ რომ მან არის ის, რას ნიშნავს ოჯახური კერა, ის გაგაგდებ სახლიდან და იქნება აბსოლუტურად მართალი. ანუ რის თქმა მინდა, ისეთ ჰიპერტროფირებული ფორმით
ასეთი რამე მე მგონია ყველგან შეინიშნება ეს სრულიად ავადმყოფურად. როდესაც ამბობენ რომ ქართველები არიან სტუმართმოყვარეები და მეტი დედამიწაზე არ ამის სტუმართმოყვარე არ არის, მე მოგიწოდეთ ჩაბძანდეთ მაგალითად ტრულად გაწყობილ სპარსეთში და აბავნახოთ ვინ არის სტუმართმოყვარე. ვერ ვაყალიბებ ახლა ალბათ დიდად. ყოველ შემთხვევაში ესეთი ზოგადი ფასეულობები ავსტრიულ ფასეულობებში კრიტიკოსმა, რომელიც ნამდვილად არ იყო იდიოტი, მეცაც მოგახსენებთ ბრძენი კაცი გახდათ, მან პირველ რიგში დაასახელა ოჯახური ფასეულობები. ასევე ეროვნული ღირსება, ოპა, და სხვადასხვა. ელფრიდე ელინიკს მისცეს ნობელის პრემია. თუკი ელფრიდე ელინიკის ნაწარმოებებს შემდგომ გაეცნობით, აღმოაჩენთ ერთ საინტერესო თავისებურებას. ის არის იმდენად კარგი, როგორც მწერალი, იმდენად შესანიშნავ ტექსტს აკეთებს და იმდენად აბსოლუტურად მართალია, რომ შეწინააღმდეგება ძალიან რთული ხდება. კერძოდ, როდესაც ის ყვება ამბავს იმისა, როგორ მიდის დედიკო მინდორში. მიდის დედიკო მინდორში და სიჩუმეა, საღამო ჟამია. მინდორში გრილი ნიავი უბერავს მალებზე ჩავა, ყველაფერი კარგად. დედიკო მიდის მინდორში და მხოლოდ ერთი რამ ესმის, რაღაცა ხრავს, ეს კიბოა, რომელიც დედიკოს ხრავს და ძალიან მალე მოკლავს დედიკოს. მაგრამ დედიკო გზაში ფიქრობს, რომ სანამ მას დახრავს კიბო, მან უნდა მოახერხოს ის და თავის შვილსაც დამართოს იგივე, რომ როდესაც ისიც გადავა ველზე, აუცილებლად დახრავს კიბო. ეს არის სამყარო ადამიანებისა, რომელშიც ყველას ერთმანეთი ძულს. და როდესაც ამას ამოღებული კონტექსტიდან ვამბობ, ხო, დედიკო, რომელიც მიდის ველზე და მას ხრავს კიბო, ყველას გაქვთ ერთი და იგივე რეაქცია, აბსოლუტურად ბუნებრივი. ეს კარგი რა ქალო, ხო? დაახლოებით ასეთი. მაგრამ თუ კი წაიკითხავ თავიდან ბოლომდე რომანს საყვარლები, აღმოაჩენთ, რომ ერთი წამით არც ერთი გმირი არ იწვევს სენტიმენტალურ განცდებს. ერთი წამით ქალბატონი ელინეკი არ იტყუება იმაში, თუ რა ხდება ამ სამყაროში. ერთი წამით არ გეპარებათ ეჭვი იმაში, რომ აი ამ დასახლებაში, სადაც ყველა სახლი ერთნაირია და სადაც ადამიანები აბსოლუტურად ერთნაირად აზროვნებენ და სადაც ადამიანებს უფლება არ აქვთ, რომ იმაზეც კი იფიქრონ, რომ ცოტა სხვა პროფესია შეიძინონ, რომ აქ შეიძლება რამე სხვა ტრიალებდეს და თანაგრძნობა გაქვთ ნული. როდესაც ნობელის პრემიის აღების შემდეგ ქალბატონი ელინეკს ჩამოართვეს ინტერვიუ, მას უთხრეს, რომ თქვენ ძალიან ბოროტი ქალი ხართ, ხო? ქალბატონმა ელინეკმა უთხრა, რომ მე უკეთესი ადამიანი ვარ, ღმერთო ჩემო, რატომ აბრალებს მაგ ამბავს? მე ძალიან მიყვარს, ძალიან ბევრი რამ მიყვარს და რა ვიცი, მეც ბევრისთვის ასე ვთქვათ გამისწორებია. მაგრამ რატო უნდა დავწერო იმაზე, რაც ისედაც ყველა ადამიანში არის? მე მინდა დავწერო იმის შესახებ, რაც არის და რისი დანახვაც არავის არ უნდა. და მოდით დავინახოთ და მოდით აბა ჩავიხედოთ და თუ ეს არ იქნება ამ თავზარდამცემი ფორმით, მაშინ ფაშიზმის გადმონაშთები 70-იან წლების ავსტრიაში იქნება მხოლოდ კოხტა ლეგენდა. თუ კი არ ვილაპარაკებთ იმაზე, რომ ძალიან დიდი სირცხვილია ადამიანის დამცირება ეთნიკური მიკუთვნილების გამო, მაგალითად, მაშინ ეს დარჩება მარადიულ პრობლემად და ვიტყვით რა მოხდა, რომ უთხრა, აი ხო არაფერი არ მოხდა. მე რა რო პოგრომამდე მივიდა, მე საქმე არ აუშავს. ხოლო თუ კი ვინმე დაწერს ამას იმგვარად, რომ წაკითხვის მე ჩემნაირი აპყია ქალის კი ბევრი ღამის განმავლობაში იფიქრებს, რომ ღმერთო ჩემო, რა მექნა ამ ქალმა, რა საინტერესოა, როგორ მოახერხა, მაშინ უკვე მოიგო ავტორმა. მიუხედავად ამისა ითვლებოდა, რომ ელფრიდე ელინეკი არის ეპატაჟის დედა და თუ კი ეპატაჟი ამ შემთხვევაში გამართლებული ხერხია, არის. იმიტომ რომ ის აკეთებდა სწორედ იმას, რაზედაც ალბათ ყველა მწერალი ოცნებობს. მისი ერთი გვერდის წაკითხვის მერე წიგს ვერ ეშვები. სულ ერთია რა ემოციას იწვევს პირველი გვერდი. ან ხარ გაცოფებული პირველივე გვერდის წაკითხვის მერე, უხ რეაქცია გაქვს, ან ფიქრობ, რომ აი რომელ ფსკერამდე შეიძლება ამ ადამიანმა ჩამიყვანოს, სადამდე შეიძლება დავეშვა. ან შეიძლება ვიფიქროთ, რაც ალბათ მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში ამ უნივერსიტეტის კედლებში ალბათ ყველაზე დიდი სიხშირით სწორედ ეს მოხდება. ერთო ჩემო, როგორ წერს ეს ქალი? ეს ქალი რას ჩადის? იცით, მე ხვდა წილად პატივი, მე თარგმნა ელფრიდე ელინეკის საყვარლები. ეს იყო უხსოვარ დროს. მაშინ, როდესაც უხსოვარ დროს არა, ტყუი 90-იანების ბოლო იყო, მაგრამ ნუ. მაშინ, როდესაც პირველი პირი თარგმანისა მივიტანეთ რედაქტორ ქალბატონთან, მე ამაყივე ყავი და დარწმუნებული, რომ ეს ნაწარმოები ყველას მოეწონებოდა, ჯილდო მივიღე ბატონო ამაყი ვარ იმ დროისათვის წარმოუდგენელი ფული. და გარდა ამისა, ბატონმა ვახუშტი კოტეტიშვილმა მითხრა, რომ ღირს და ვარგა. დაახლოებით წარმოგიდგენიათ რა ექნებოდა ჩემთვის მაშინ ბატონი ვახურტის სიტყვა, რომ ანა ყოჩაღი გოგო ხარ, მე ყუაზე არ ვიტექი ჩემო ქალბატონ. და უამაყესი ვიყავი და დამიბრუნდეს ხელნაწერი, რომლის მესამე გვერდზეც იყო დიდი წითელი ხაზი გადასმული და ეწერა ძალიან საწყენი სიტყვები. Ну, მე ამ ფურცლენად წავედი ბატონ ვახუშტისთან საჩხუბრად, რომ მეთქვა, რომ ბატონ ვახუშტი, შენ რომ მითხარი, რომ კარგი აენახე, როგორი ცუდი ყოფილა და რა გინდოდა. ბატონმა ვახუშტი მითხრა, რომ აბა ერთი წაიკითხე სათვალეს, ნუ მომატანინებო, წაიკითხეო რა ადგილას გაჭედაო ქალბატონმა. გავაკეთებ ციტირებას, კარგით? ეპატაჟი არ ჩამომართოთ, ციტატა.
პაულა არაბრიგიტა დგას დაჩოქილი საპირფარეშოში უნიტაზის წინ და ხეხავს, მაგრამ ხეხავს და თითქოს რაღაცას ეძებს. იმედი აქვს რომ ბევრს რო ჩამოფხექს, თითქოს ისე გაშმაგებით ხეხავს, რომ ამის შემყურე იფიქრებ, რომ პაულა იქ საგანძურს ეძებს, მაგრამ იქ იმავე მძღნერს აწყდება, რითაც მისი ცხოვრებაა სავს. ბოდიში, ციტატა ელფრიდე იელინეკის წიგნიდან საყვარლები. რედაქტორს დაემართა გულყრა. ეს ძალიან ცუდი საქციელია ბოდიში. აა. ყველა ჩართულია. დაგირეკავრა, გეხვიწებ ბოდიში. რო გავუთიშო სამარად ჟამოწყენა ეკნება და არასოდეს მაპატიებს, თუმცად გამოვრთავ უკაცრავ. ამას ვერ წარმოვიდგენდი ეს უხანათობას. ქენი რა? იწეს ხო კამერა მთელამ ჩაცირცხულს რა ბედნიერება, ვინ ხო გააკეთებთ მონტაჟს. და რასაკვირველია შოკის მომგვრელი იყო. უბრალოდ რედაქტორმა არ გათვალა ის, რომ ამის უკან რაღაცა ხდებოდა. რომ საყვარელი არის ნაწარმოები, რომლის ყველა საყვარლები არის ნაწარმოები, რომლის ბოლოს და ბოლოს ერთხელ წაკითხვა მაინც ხერხს. უბრალოდ მაშინ ქალბატონ იელინექს ნობელის პრემია ჯერ არ ჰქონდა. და ამიტომ ისევე როგორც ლექსიკონების ავტორებთან შებრძოლება ძალიან ძნელი, ნობელის პრემიის ლაურეატებზე თქმა, რომ ესენი ხეყეჩები არიან, ცოტა რთულია. ალბათ რო ყოფილიყო იმ თავითვე ცნობილი, რომ ქალბატონ იელინეკი ნობელის პრემიას მიიღებდა ლიტერატურის დარგში და მის შესახებ მთელი დედამიწა აყანდებოდა, შესაძლოა ეს შემზარავი წითელი ხაზი და ქვემოთ არც ისე გასახარელი სიტყვები არ ყოფილიყო, მაგრამ რაც არის არის. ქალბატონ იელინეკი მძიმე ლექსიკით ცდილობს კითხველის ყურადღება მიიპყროს არა საკუთარი პერსონისადმი, არამედ იმ პრობლემას მიაქციოს ყურადღება, რომლის შესახებაც წერს. მას აქვს სწორედ ეს ძალიან მძიმე ლექსიკა და ძალიან მძიმე სასტიკი შეფასება ყველაფერ იმისა, რაც მის გარშემო ხდება. იცით რომანის აყვარლები მაგალითად ავიღოთ, ხო, ერთ-ერთი მისი ყველაზე წარმატებული რომანი იყო. იცით რაზეა? ქართულ ენაზე გულმოდგინე ვცდილობდი, რომ მეთქვა შესატყვისი იმ ცნებისა, რაზეც იყო ეს რომანი. ეს არის ამბავი იმისა, ორი გოგონა, ერთი გოგონა ცოტა დიდი დასახლებიდან, დაბიდან და მეორე გოგონა ყრუ სოფლიდან, ორი ჩვეულებრივი გოგო არაფერი არ აჭირთ. როგორც ცდილობენ თავიანთი სოციალური მდგომარეობა და პრინციპში ყოფა გაიუმჯობესონ ყველაზე ქალებისათვის ყველაზე ნაცადი გზით. ცდილობენ, რომ კარგად გათხოვდნენ. ამაში კრიმინალური არაფერია, მოდით ვთქვათ პირდაპირ. ოღონდ მეთოდები, რომლითაც მიიღწევა ეს ამბავი, არის ძალიან საინტერესო და იმდენად კარგად ნაცნობი, რომ ვერც კი წარმოიდგენთ. ქართულ ენაზე ამას ქვია ძალიან კონკრეტული სიტყვა – შეტენვა. ქალები ეტენებიან მამაკაცებს და ამას აკეთებენ ყველა შესაძლებელი და შეუძლებელი გზით. ციგნი დაწერილია წარმოუდგენლად, შეგიძლიათ დამიჯეროთ. უბრალოდ საინტერესო რამ იცით რა არის, როდესაც დავწერე თარგმნა, მქონდა შეგრძნება, რომ კარგი არაფერი ხდება და რასაკვირველია, აღარასოდეს არ მოხდება. და მაშინ დავიფიცე ყველაფერზე, რაც კი შეიძლებოდა, რომ აღარასოდეს აღარ მოუკიდებდი ხელს ელფრიდე იელინექს, იმიტომ რომ მან ჭკუიდან გადამაყენა. იცით, როდესაც რამეს თარგმნით, ალბათ გამოცდილი გაქვთ, თითქოს შედიხართ იმ ამბავში და იქიდან გამოფუფხება მერე არის ძალიან ძნელი და მეზიზღით ვუყურებდი ყველა მდედრს და სიძულთვილით ვუყურებდი ყველა მამრს და მეზიზღებოდნენ ბალახი, ძაღლები, ხეები, ხანდახან ბუჩქებიც, გააჩნია რა გონებაზე ვიყავ. ჭირდა. როდესაც ელფრიდე იელინეკის შესახებ უამბა ჩემ მეგობარს, ალბათ იცნობს ლაშა ბაქრაძეს, მან მითხრა, რომ იელინეკიო, გადასარევი გოგოო, იმასთან შედარებით, ვინც ახლა გაჩუქეო. ვინ მაჩუქე, მე ვთხარი ჩემო ძვირფასო. მან მაჩუქა წიგნი, რომელსაც ქვია სამყარო შემდეგ და ავტორი გახლავთ მარიანე შტრერუვიცი. მარიანე შტრერუვიცის ქართულ ენაზე თარგმნას აღმოჩნდა, რომ აზრი არ აქვს პრიმიტიული მიზეზის გამო. ეს ქალბატონი ამ თავის დაუჯერებელ ეფექტს აღწევს ძალიან მარტივი გზით. მას გერმანული ენისათვის დამახასიათებელი რთული თანწყობილი და რთული ქვეწყობილი წინადადებები პრაქტიკულად ამოღებული აქვს. თუ გაიხსენებთ თომას მანის წინადადებას, რომელიც ერთ გვერდზე იწყება და ზეგ მთავრდება მაგალითად, ის ძალიან ტიპიურია გერმანული ენისთვის, გერმანული აზროვნებისთვის და სხვადასხვა. ეს ქალბატონი აკეთებს მარტივ წინადადებებს. და ყოველ წერტილი. როდესაც პირველი გვერდი წავიკითხე, ვიფიქრე ამ მანერულ პროზას ვერ გავუძლებთ ხო, მაგრამ ამ ხელა რომანი დაწერილია მარტივი წინადადებებით და დაახლოებით მესამე გვერდზე ნათელი ხდება, რას აკეთებს ეს ქალი. ეს ქალი მუშაობს იმაზე, რომ კითხველმა ბოლოს გააღოს ფანჯარა და იფიქროს, ფანჯრიდან გადახტეს თუ მტკვარს მიაღწიოს.
და უცებ გეტყვით პატარა მაგალითს, რომელიც სამწუხაროდ თარგმნილი არ ამაქვს ერთი რამ წამოვიღეს ვთქვათ საგანგებო. ვიღავი მის საჯარო კითხვაზე და მისაყვედურეს ახლა თქვენ გეკნებათ იღბალი გაქვთ და ნახავთ ორხან პამუკს. მე მას არ შევხვედრი ვარ. მე მუდამ მაინტერესებს როგორ კითხულობს ავტორი რაღაცას და როდესაც გავიგე რომ არიანე შტრერუვიცი რომელმაც კიდე ნახავ ჭკუიდან გადამაყენა კითხულობს სადღაც შორეულ მხარეში, რა თქმა უნდა გავიქეცი. ის კითხულობდა ძალიან საინტერესო ნაწარმოებს, რომლებიც შემდგომ ჩაიწერეს რადიო პიესად. Radio piesa, მიდის იცით radio ციგნად თუ შეიძლება ასე ჰერშფილ როგორ უნდა ვთქვათ. Მოკლედ რადიოში შეგიძლიათ მოისმინოთ ან დისკით. Აქ არის ასეთი რამ, მიდის ტექსტი და ტექსტს უკან ფონად ადებს მონოლოგი. ტექსტი არის იცით როგორ საინტერესო. არ არის დედამიწაზე სოფელი, რომელსაც არ აყავს ერთი სულელი მაინც ასე ვთქვათ, ხო? სოფლის სულელი ხო არის ისეთი მოვლენა. Არაფერი დრამატული არ არის, როგორც წესი ამ სოფლის სულელს არავინ არასოდეს არ აწყენებს ხოლმე. ყოველ შემთხვევაში მე ბევრ სოფელში ვყოფილვარ და არასოდეს არავის არ უწყენებია ასეთი ადამიანისთვის. ჭკუამხიარული არ არის ჩვენ რიგებში და ძალიან კარგი. მე რა. ამ სოფლის სულელს აქ ძალიან კარგი ზნე. ის გასახის კვირის დღეებს, ოღონდ სულ ორ შაბათი, სამ შაბათი, ოთხ შაბათი, ხუთ შაბათი მარაზმია, ვიცი რასაც გეუბნებით, მაგრამ წარმოიდგინეთ სოფლის შარაგზაზე მოდის კაცი, რომელსაც ძალიან უხარია რომ ორ შაბათი, სამ შაბათი. პარალელურ რეჟიმში მამაკაცები ლუთხანაში ლაპარაკობენ ფეხბურთზე. ესეც იცით როგორი საუბარია, ყველას მოგისმენიათ. რომ ბიჭო ხო ვამბობდი ამ დღეს ეს ვერ გააკეთებს და მე ხო ვამბობდი არა და ნახე იმან როგორ ჩააწოდა მაპატიეთ ფეხბურთში ძალიან სუსტი ვარ, ამიტომ სისულელეები არ ვთქვა რამ. ეს კაცები ამაზებს ჯელობენ. იქით არის ქალების გადაზახილი. ასევე ყველა ეს საუბარი გაქვთ მოსმენილი. არაფერი პრობლემური ამაში არ არის. უბრალოდ იცით მოსასმენად 5 წუთი, კაი დიდი დრო. სადღაც 5 წუთის მერე უცებ აღმოაჩენთ ძალიან საინტერესო რამეს, რომ სულ გესმით ორ შაბათი, სამ შაბათი, ოთხ შაბათი და კაცები სულ ლაპარაკობენ ფეხბურთზე და ქალები სულ ლაპარაკობენ იმაზე, რომ ბავშვს აქ დიარეა. და მოხუცები მუდამ ლაპარაკობენ იმაზე, რომ ახალი თაობა იდიოტები არიან და ახალი თაობა მუდამ ლაპარაკობს იმაზე, რომ აი ძველ თაობას რო ქონდა ნარკოტიკი ჩვენ ისეთი არ აგვაქვს და როგორ შეიცვალა ყველაფერი. და შუა თაობა ამბობს, რომ ახლები იდიოტები არიან და ძველები იდიოტები არიან და რომ ქალები ლაპარაკობენ იმაზე, რომ იქ კარგი ტანსაცმელი იყიდება და რომ მამაკაცები ლაპარაკობენ იმაზე, რომ ქერათმიანი ქალები უფრო მიმზიდველი არიან ვიდრე შამთვიანები და თქვენ გესმით ორ შაბათი, სამ შაბათი, ოთხ შაბათი, ოღონდ ეს ხდება და ეს მიდის და მიდის და მიდის და მიდის და იცით შეწინააღმდეგება რო უთხრევ ფრაუ შტრერუვიც, რას ყვები ახლა? რა ბოდვას ყვები? ვერ ეტყვით, იმიტომ რომ დაუკვირდეთ. სულ ასე გესმით, ორ შაბათი, სამ შაბათი, ოთხ შაბათი და უკან არის მონოლოგი, რომელიც ძალიან იშვიათად გამოძვრება ხოლმე. ძალიან იშვიათად ხმა იწევს, მაღდება. ტექსტი არის ძალიან მარტივი. მე ვეღარ ძლებ. მე ამას ვეღარ ვუძლებ. ამის გაძლება აბსოლუტურად შეუძლებელი. მითხარით არსებობს ვინმე, ვინაც შეიძლება ამას გაუძლოს. მე ამას ვერ ვუძლებ, მე ამას ვერ გაუძლებ. როგორ შეიძლება ამას გაუძლო? ამის გაძლება ხო შეუძლებელი. და უცებ ხვდებით რას იცით ამ დალოცული 5 წუთის მერე, რომ თქვენ ხართ თვითკვლელობის მოწმე. თქვენ ხართ მოწმე იმისა, რომ ადამიანი, რომლის ხმაც თავიდან პრინციპში არ გესმოდათ, ხოლო ჩურჩული იყო, პატარა ადამიანი, რომელიც სულ ისმენს ორ შაბათი, სამ შაბათი, ბიჭო რა მაგარი უბკა ეცვა იმ გოგოს, ოთხ შაბათი, ქერა, არა ბიჭო და აი ამიტომ შეღებილი ყოფილა არ მომეწო, ხუთ შაბათი და ჩააწოდა, ჩააწოდა პას არის და პარასკევი, მე აღარ შემიძლია, მე ამას ვერ ვუძლებ. იცით როგორი დაწერმოები იყო? მოსმენის პროცესში ვფიქრობდი, რომ მე აღარ შემიძლია, მე ამას ვერ გაუძლებ, ოღონდ პრიმიტიული მიზეზის გამო. მე გავხდი ცუდად შურისგან, რომ ვიღაცა შეუძლია დაწეროს ისეთი რამ, რომელიც 5 წუთში მსმენელს ან კითხველს მოაქცევს ისეთ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც ავტორს უნდოდა, რომ ვინმე მოექცია. ქალბატონი შტრერუვიცი დიდი მწერალი. თუკი ქალბატონი შტრერუვიცი უცებ გადაიტრიალებს ტვინს, ის შეძლებს რომ დაწეროს იმ გარე ნაწარმოები, რომელიც დღეს ააყენებს აი ამ აუდიტორიას და გაუშვებს საომრად კამბოჯაში. ანუ რის თქმა მინდა გააჩნია ალბათ საით რას მიმართავ. კალმის ფლობა სრულიად წარმოუდგენელი და რა ნიშნით შეიძლება ამას ყველაფერი. კვლავ და კვლავ მოწოდება თვითმკვლელობისკენ, კატასტროფას გიყვებით, ხო? ამაზე ეპატაჟური და შემზარავი რა უნდა იყოს. მოდით. მოდით აი მე როდესაც თარგმნი აშტრერუვიც აბა ნახეთ და იქნებ გაიხსენოთ ჩემი სიტყვები და მიხვდებით რომ ეს იყო შემთხვევა როდესაც ეპატაჟი არის აბსოლუტურად გამართლებული და ეპატაჟი ეპატაჟის გამო არ არის. იცით ალბათ ძალიან უნდა გავმასხოვოთ ავტორი რომელიც წერს და რაღაცა იწვევს რეაქციას ან ავტორი რომელიც რეაქციის გამოსაწვევად წერს.
ნიჭიერი ავტორი, რომელმაც იცის, რომ ის ნაჩრი ტინას ბოდიში კი მომითხოვი, არავინ არასოდეს ყურადღებას არ მიაქცევს და ამიტომ დაწერს ყოვლად პარტახ ნაწარმოებს, რომელსაც ექნება ერთკვირიანი რეზონანსი. გამოვარდება რამე უცნაური ორგანიზაცია, რამე ბესპრედელნიკ დედათა კავშირი, მაგალითად დააკიმდება, რომ იმას უნდა ვკრათ, ეს გაგრძელდება ერთი კვირა და მერე ეს ამბავი აუცილებლად დამთავრდება. იმის ნაწარმოებიც ჩავარდება და ეს ტალღაც დაეცემა. ერფრიდა ელინეკის ტალღა არ დაცემულა და კიდე დიდხანს არ დაეცემა, იმიტომ რომ არ ეზარება ამ ქალს. ყოველ ნაწარმოებში რაღაც აოცრებას ჩადის. ისევე როგორც ის პატარა ნაწყვეტი, რომელიც ბოდიში ჩემი მონაყოლი რო არაფერი იქნება, ალბათ წარმოგიდგენით. და აი კიდე ერთი ნობელის პრემიის ლაურეატი უკაცრავად ჩავის, უმთხევ. რომელსაც ასევე თავში აზრა დარმოსვლია არასოდეს, რომ უნდა დაწეროს ისეთი რამ, რაც საზოგადოებას ააღელვებს. მიზეზი არის ძალიან პრიმიტიული. ქალბატონი ჰერტა მელერი იმ თავითვე თავისი არსებობის და დაბადების დღიდან, ქალბატონი ჰერტა გაგიღებათ იცით უკვე, ან წაიკითხეთ, არა. ახლა გამოვიდა ყირიმელი თათრების დასაცავად და მე კიდე ერთხელ მივხვდი, რომ სრულიად გენიალური ქალი. თვითონ განეკუთვნება ეთნიკურ უმცირესობას, რომელიც ყოველთვის ყველას ძულდა. ის იყო რუმინეთში მცხოვრებ გერმანელთაგან. წარმოიდგინეთ, რუმინელებისთვის ის იყო საზღარი გერმანელი, გერმანელებისათვის იყო რუმინელი. ანუ არაფერ შუაში არ ახართ, სასა და დედამიწა შორის გამოკიდებული. თუ მოვლენ ფაშისტები აუცილებლად გირტყავენ, იმიტომ რომ მიაჩნი ხარ კოლაბორაციონისტად, თუ მოვლენ კომუნისტები ისინი გირტყავენ, იმიტომ რომ მიაჩნი ხარ კოლაბორაციონისტად, ვისაც არ დაეზარება გადადასახლებს და საერთოდ რა აუცილებელია შენი არსებობა. ქალბატონი ჰერტა მილერი, რომელსაც თავისი ბიოგრაფიის საკმაოდ დიდი პროცენტი აქვს გატარებული დაკითხვებზე. ქალბატონი ჰერტა მილერი, რომელიც ხო გჯერათ, რომ ქალბატონს თავში აზრა დარმოსდიოდა ამ ბიოგრაფიის პატრონს, რომ კიდემ ეწერა ისეთი რამ, რაც აუ რა დაწერა და მოდი წავიკითხოთ, ცუდი სიტყვები წერია, ინგინება, არა. საქმე ის არის, რომ მქონდა შეკვეთა, რომ ეთარგმნა ეს მოთხრობა, მაგრამ ვინაიდან დედლაინი მაქ აგერ სექტემბერში, ვიყავი ძალიან მშვიდად. Да ეს არის შავზე შავი პირი. როგორც ჩემი მეგობრები წოდენ ჩუჩმეკურად აკრეფილი ანას მიერ, მაგრამ შინაარსის გადმოცემას მაინც შევძებ და ზუსტად ვიცი, რომ არ გამიწყრებით ჯერჯერობით იმის გამო რიტმის დაჯერაზე მაგ კიდე საწვალებელი. კარგით, სულ ორი გვერდია არ შეგეშინდეთ. უი, ერთია. ჩემი ოჯახი. დედა ჩემი ერთი თავში ჩარტმული დედაკაცია. ბებია ჩემს კატარაქტა აქვს. კატარაქტაზე გამახსენდა უკვე. ცალთვალზე რუხი ლიბრი აქვს გადაკრული, მეორეზე მწვანე. ბაბუა ჩემს თიაქარი აქვს. მამა ჩემს სხვა შვილიც ჰყავს სხვა ქალთან. იმ სხვა ქალს ვიცნობ და იმ შვილს არა. ის სხვა შვილი ჩემზე უფროსია და ამიტომ ხალხი ამბობს, რომ მე სხვა კაცის შვილი ვარ. მამა ჩემი იმ სხვა შვილს საშობაოდ საჩუქრებს ჩუქნით და დედა ჩემს კი ეუბნება, რომ ის სხვა კაცის შვილია. ყოველ შობას ფოსტალიონს ჩემთვის კონვერტში ჩადებული 100 ლეი მოაქვს და მეუბნება, რომ თოვლის ბაბუამ გამომიგზავნა. დედა ჩემი კი მეუბნება, რომ მე სხვა კაცისგან არ ვყავარ. ხალხი ამბობს, რომ ბებია ჩემი ბაბუა ჩემს მისი მიწის გამო გაყვა და სხვა კაცი უყვარდა და უკეთესი იქნებოდა, თუ იმ სხვა კაცს გაყვებოდა. იმიტომ რომ ბებია ჩემი და ბაბუა ჩემი ისეთი ახლო ნათესავები არიან, რომ ეს წმინდა წყლის სისხლის აღრევა. სხვები ამბობენ, რომ დედა ჩემი სხვა კაცის შვილია და ბიძა ჩემი სხვა კაცის შვილია, მაგრამ იმავე სხვა კაცის კი არა კიდევ სხვისა. ამიტომ იმ სხვა ბავშვის ბაბუა ჩემია და ხალხი ამბობს, რომ ბაბუა ჩემი სხვა ბავშვის ბაბუაა, მაგრამ იმავე სხვა ბავშვის კი არა კიდევ სხვისა. და დიდი ბებია ძალიან ადრო ჩვეულებრივი სურდოთი მოკვდა, მაგრამ ეს ბუნებრივი სიკვდილი არ ყოფილა, რაღაც სხვა იყო, კერძო თვითკვლელობა. სხვები კიდე ამბობენ, რომ ეს კიდევ რაღაც სხვა იყო, არც ავადმყოფა ყოფილა და არც თვითკვლელობა, კერძო კვლელობა იყო. მისი სიკვდილის შემდეგ ჩემმა დიდმა ბაბუამ მაშინათვე სხვა ქალი შეირთო ცოლად, რომელსაც უკვე ყავდა შვილი სხვა კაცისგან, რომლის ცოლიც არ ყოფილა, მაგრამ ამ დროს გათხოვილი იყო და ამ სხვა ქორწინების შემდეგ ბაბუა ჩემთან შვილი ეყოლა, რომელსაც ხალხი ამბობს, რომ ესეც სხვა კაცისა იყო, ჩემი დიდი ბაბუისა არ ყოფილა. ჩემი დიდი ბაბუა წლიდან წლამდე ყოველ შაბათ დღეს ერთ პატარა ქალაქში მიემგზავრებოდა ხოლმე, რომელიც კურორტი იყო. ხალხი ამბობს, იმ პატარა ქალაქში სხვა ქალთან იყო ხოლმეო. საზოგადოებაშიც უნახავთ სხვა ბავშვით ხელში, რომელსაც სხვა ენაზეც კი ელაპარაკებოდა. იმ სხვა ქალთან ერთად არავის უნახავს, მაგრამ როგორც სხვა ქალი ამბობს, ის ქალი ერთი ჩვეულებრივი ბოზი თუ იქნებოდა, იმიტომ რომ ბაბუას საზოგადოებაში არასოდეს გამოუჩენია. ხალხი ამბობს, რომ კაცი, რომელსაც სოფლის გარეთ სხვა ქალი და სხვა შვილი ყავს, ზისხს იმსახურებს და სხვას არაფერს, რომ ეს სისხლის აღრევაა და სხვა არაფერი, რომ ეს წმინდა წყლის სისხლის აღრევაზე უარესია, რომ ეს წმინდა წყლის სირცხვილი გახლავთ. ეს იყო ჰერტა მელერის მოთხრობა, რომელსაც ერქვა ჩემი ოჯახი.
Herta Müller's etsden Germanelebi, Herta Müller's etsden Ruminelebi, Herta Müller's etsden Yakutebi, the Asesem Tecta Guadamer Tatuaro, Herta Müller Magadaudara, Ojahu Pasolubs. Can Martebe got Zalian Martevi Calbaton, Zalian Cargi Practica, Can Martevi Bismisemisa. Is Snidaro S. Chemi Ojahi. Two are mocks on to it. Twenojahev Chai headed. Ambavi Zalian Primitiuli. Sanam Chen's Reshi Vacatept Sashinelebs. Sanam Chen's Reshi. Ჩემი შვილი კი ჩემია, მაგრამ ჩემი კაცის არ არის, იმიტომ რომ იმ კაცს მანამდე რო შვილი ყავდა, ის შვილი იყო, აი იმ ჩემი კაცის შვილი, რომელსაც მე ეს ბავშვი ყა. წრეზე სანამ დავდივართ, ხო? აი ესეთი სრულიად ჩაგე მოსულა, იმიტომ რომ ჩვენ ვართ. ჩვენი ნაგავი ჩვენია, მაგრამ უცებ ბიჭო, ეს კაცი წავიდა და სხვა შვილი, სხვა სოფელში, სხვა ქალთან და უცხო ენაზე ელაპარაკებ. ო, ასე რწყვილია ხა, გაბაზრდა. Gabas da turme ro aim ara chveulebrivi gadasarev khalkhshi vigatsam sheizleba deda zarmogedginat me vera nazarmoebs qolaperi sheizleba uzorodot epatajuris karta absoluturat rasats gvinda uzodebt kho chveulebrivi ambave chemi ojakhe rokna o eseti mqavs ber mtskhvenia uprostoret kim mtskhvenia ro svadan qavda babuas shvili imetoro es tsminda tslis sirtskhvili is ro bebia da babua incestistan qopiqnen ekha ra moxta chvenshi iqo imas mindori khonda didi velebi khonda mizatsqali jirdeboda batona da ra incestis shedegat ki ar gachenilan bavshvebi zan sukta siskhlis vart imetoro isini ki iqven tsolkmare mara es bavshi sva katsisa iqo da is problema ara gok qolaperi tsesrikshi ris tkma minda ეპატაჟურობას ვერ დავაბრალებთ, არაფერი საოცარი არ მოხდა. ბზიურ საქართველოში კვლავ რჩება ორად ორი თემა, რომლის გამოც ნაწარმოები უმალვე ხდება ეპატაჟური. გეტყვით პრიმიტიულ მაგალითს, საწყალობელი ანა კორძაიას სამადაშვილის წიგნი, რომელსაც ერქვა შუშანიკის შვილები. ვინმე წაგიკითხავთ იმედი მაქ არა. კი. არა. ეპატაჟური აღმოჩნდა იცით რა, ვერასოდეს წარმოედგენთ. აბა თუ გარდგნეთ. სათაური. Im თავითვე იყო განგაკეთებული ასეთი ესე თქვა განცხადება რომ შუშანიკი ესე იგი შუშანიკ წამებულს ყავდა შვილები ეს ვიცით კარგად სიმართლე რომ გითხრათ მე მგონი ამ ბავშვებზე ყველას უფიქრია ერთხელ მაინც ცხოვრებაში ხო რა ხალხი უნდა ყოფილიყო წმინდანისა და პიტიახშის ალბათ ძალიან უბედური ხალხი თუ ძალიან ბედნიერი ძნელი სათქველი არ ვიცი ყოველ შემთხვევაში როგორც უწინას თქვი და გავიმეორებ არაფერი ამაში სამარცხვინო არ არის არა მაქ იმ ხელა განათლება ნამდვილად იმ ხელა ფანტაზია და ნიჭიცა და გაქანებაც არ ყოფნი საიმისოთ რომ ვარსკენ პიტიახშის ჩამომავლებზე დამეწერა ციგნი ღმერთო ჩემო ვინ მომცა ამის ნიჭი სახელი შუშანიკი იყო თავზარდამცად იმიტომ რომ შუშანიკი უმალვე გაიგივდა წმინდა შუშანიკა და გადაწყდა რომ აი რა საზღარი ციგნი და არავის არ გადაუშლი იქ თქვენ ისევე აღმოაჩენთ წმინდა შუშანიკს, როგორც ახლა ამ კედლებში აღმოაჩენთ, რა ვიცი, მე ზანზიბარიდან ჩამოსულ ლამაზ მანებს. არ არის. არ არის. სათაური. სათაური, რომელმაც უკვე აქცია ყველა და ყველაფერი. თქვენ მაშინ ძალიან ახალგაზრდები იყავით, როდესაც ერთხელ მოხდა დიდი სკანდალი მზიურ საქართველოში თემაზე და სკანდალის განხილვის ადგილი საბოლოო ანგარიში გახდა პარლამენტის დარბაზი. არ გატყუებთ, შეგიძლიათ მშობლებს კითხოთ. როდესაც მამუკალე კიაშვილმა დაწერა ლექსი, რომელიც გამოქვეყნდა აი ამ ხელა წიგნში. იმ წიგნის წიგნი მაღაზიის თაროზე აღმოჩენა ეკნებოდა ძალიან დიდი მიღწევა, დიდხანს უნდა გეძებნათ. 90-იან წლების გამოცემა პაწაწინა. თუ არა მაკოცე, მამუკალე კიაშვილი ლექსები. იყო ლექსი, ჩვეულებრივი ლექსი. აბსოლუტურად ჩვეულებრივი, მამუკალე კიაშვილი კარგი პოეტი. უბრალოდ იქ იყო სიტყვა. ისეთი რაღაცა ეწერა. გახსოვთ ქალბატონ რა ამბავი ატყდა. დედა შვილს არ ეყვანდა. განხილვა ხდებოდა ჟურნალ-გაზეთების ფურცლებზე, განხილვა იყო რადიოსა და ტელევიზიაში, განხილვა იყო პარლამენტში. ლაპარაკი იყო იმაზე, რომ ეს კაცი მუშაობს განათლების სამინისტროში და ეს კაცი მუშაობს განათლების სამინისტროში, რომელმაც იცის და წერს, რა ქვია ქალის გენიტალიებს ქართულად. აი დედი. ისე. პირიქით. რა შესანიშნავი ჩვენ ყველაზე მხიარული ხალხი ვართ. არა, რას ბრძანებთ? რას ბრძანებთ? პირიქით უღრმესი მადლობა. მე ვფიქრობ, რომ მე ძალიან გაუტია და სრულიად ესე გერმანულენოვანი ლიტერატურის მიმოხილვაზე წავედი და მოდი როგორ მოვიქცეთ, იცით? კითხვები, კომენტარები, შენიშნები და ასე შემდეგ.
მოდით მოწოდებით არ დავამთავრებ ხო ჩემს სპიჩს, რომ მოდით გავარკვიოთ ლიტერატურაში და არად ჩავაგდოთ ვინ რას ფიქრობს მასზე. არ მინდა ასეთ მოწოდებით. სხვანაირად ვთქვათ, ვიკითხოთ წიგნები და ვიყოთ ბედნიერი. აჰა, ეს ისე თავს მომჭრის ხო? არა, კარგ დროს დავამთავრებ. შესანიშნავია.